ყოველთვის მშობლებს ვეუბნები,რომ ეს რაც გაქვთ, რა პრობლემაც აქ ამ ბავშვს, ამის სირცხვილი შეუძლებელია. Თუ თქვა დაზიანების ან ტრამვის მერე მოხდა მისი ასეთ მდგომარეობაში მიყვანა, ის არ არის სირცხვილი და თქვა ბავშვობიდან თუ ეს პრობლემა ეს ძალიან მტკივნეული საკითხი. Ეს არის ძალიან რთული მშობლებისთვის და ძალიან ძნელად მისაღები. Დედებს ძალიან უჭირთ და ერთი მშობლისგან მინდა ამას ყველას უყვები. Აი ყველა მშობელს ახალ მოსულს, რომ ერთი მშობლისგან ვისწავლე ესეთი წინადადება და მინდა გითხრა ძალიან საჭირო და ძალიან მნიშვნელოვანი, რომ როგორც შენ წარუდგენ შენ შვილს, შენ ქმარს, შენ დედას, შენ დედამთილს, შენ ოჯახს და საზოგადოებას, ისე მიიღებს ყველა შენ შვილს. Აი სულ ვეუბნები, შენ უნდა იყო ძლიერი, შენ უნდა იყო მაგარი, შენ უნდა გინდოდეს, იმიტომ რომ შენ ხარ დედა. Და დედაზე მეტად, ეხლა მამებს ნუ ეწყინებათ, რა ვქნა, მიხვდით, ანუ მამების საწყენად არ ვამბობ. Რა თქმა უნდა, ეს მამები კიდე დედებს უნდა ზურგს უნდა უმაგრებდნენ და გადაფარებულები უნდა იყვნენ აი ესე ფარად. Როგორც დედა წარადგენს და არ ივიშვიშებს, ოი მე შესაწყალო, როგორც კი დედა ეძახის, შესაცოდავ არ შეგიძლია, მაიმე რასაში აუცილებლად ბავშვს ეს ყველაფერი მო. Მე კიდე ვეუბნები, შენ უნდა იყო ძლიერი და როგორც შენ წარუდგენ, ამას ასე მიიღებს საზოგადოება. Მე ასე ეს წინადადება იმ დედის, რომელსაც უკვე დიდი შვილი ყავს 14 წლის, აი თითქოს გამომადგა და ძალიან ბევრ რამეს ვსწავლობ, ძალიან ბევრ რამეს, რომ შემდეგ მშობელს მივეხმარო.